მოგესალმებით, მე ვარ იანთაძე და თქვენ უყურებთ პოდკასტ ციტატა. პოდკასტის დღევანდელი ეპიზოდის ციტატა ასე ჟღერს: არავის გზა არ არებია, ვინც კი თავის შინაგან ხმას მისდევდა. ციტატის ავტორია მე-19 საუკუნის ამერიკელი პოეტი და ფილოსოფოსი ჰენრი დევიდ თორო. ამ ციტატაზე მუშაობისას ჯერ ვცადე გამერკვია ეს გზის არევა რა არის. შემდეგ შინაგანი ხმის რამდენიმე სხვადასხვა ვერსიაზე ვიფიქრე და ბოლოს ყველა კითხვას პასუხი ისევ თვითონ თოროს ცხოვრების ამბავმა გასცა და თანაც ეს ისეთი ამბავი არის, რომელმაც ძალიან მკაფიოდ დამანახა, როგორ გავდა მე-19 საუკუნის შუა წლების ამერიკა დღევანდელ საქართველოს. სანამ თხრობას გავაგრძელებთ და საინტერესო ამბებს გიამბობთ, შეგახსენებთ, რომ გამოიწეროთ ციტატა და შემომიერთდეთ აქ ამ პლატფორმაზე. მოდით გზის არევით დავიწყოთ. თორო ამბობს იმისთვის, რომ გზა არ აგერიოთ, შინაგან ხმას უნდა მიყვეთო, მაგრამ გზის არევა ბევრნაირი არსებობს. თუ ადამიანი საზოგადოებაში დადგენილ ეთიკურ კოდექსს დაუპირისპირდება, რა თქმა უნდა, საზოგადოების წევრები იტყვიან, ან იფიქრებენ მაინც, რომ აი ამ ადამიანს გზა არეული აქვსო. გზაარეულები იყვნენ, აბა ვინ იყვნენ? ერთი მხრივ ალუდა ქეთელაური, მეორე მხრივ ჯოყოლა ალხასტაიძე. მათი თემისთვის ზუსტად ასე იყო. მათ დაარღვიეს ადათი და მიზეზი ამისი ეს რატომ და როგორ მოხდა, თემს საერთოდ არ აინტერესებდა და ამაზე ბევრი კი არა, ცოტაც არ უფიქრიათ. თუმცა ჩიჩონ ალოდაც და ჯოყოლაც სრულიად დარწმუნებულები იყვნენ საკუთარ სიმართლეში და გზაარეულებად საკუთარ თავს ნამდვილად არ მიიჩნევდნენ და ვაჟა ფშაველამაც იმიტომ დაწერა მათი ამბავი ეს პოემები, რომ ჩვენთვის, მკითხველისთვის აეხსნა ის მოტივები, რაც მათი თემის წევრებს საერთოდ არ აინტერესებდათ. ესე იგი, ეს გზის არევა ადამიანის ცხოვრების გზის შეფასება არის და რა თქმა უნდა აბსოლუტურად სუბიექტური განსჯის ნაყოფია. 2024 წელს ლიტერატურის დარგში ნობელის პრემია მიენიჭა პირველად აზიელ ქალმწერალს, სამხრეთ კორეელ ჰან კანგს, რომელმაც დაწერა რომანი ვეგეტარიანელი, რომლის შესახებაც ახლა მინდა რამდენიმე სიტყვა გითხრათ და ეს რომანი ამ დროს უკვე იყო ბუკერის პრემიის ლაურეატი, როცა მისმა ავტორმა მიიღო ნობელის პრემია ლიტერატურის დარგში. ეს წიგნი გზააბნეულობის ისეთი თვალსაჩინო მაგალითია, რომ ძალიან ბევრ მკითხველსაც აბნევს. რა არის ახლა ამბავი ამ წიგნში? მთავარი გმირი ქალი თავის ქმართან ერთად ცხოვრობს აბსოლუტურად ჩვეულებრივი მდორე ცხოვრებით, სანამ ერთხელაც ღამის კოშმარიდან გამოფხიზლებული არ გადაწყვეტს, რომ მისი ცხოვრებიდან ხორცი და ხორცის პროდუქტები მთლიანად უნდა გაქრეს და გადაყრეს ყველაფერს სახლიდან. და მის ამ გადაწყვეტილებას და ამ ქცევას ახლობლები აღიქვამენ ამბოხად და თანაც დაუსაბუთებელ ამბოხად, ამიტომ დაუპირისპირდებიან ამ ქალს და იმდენად დიდი კონფლიქტი ვითარდება მათ შორის, რომ ურთიერთობა ბოლოს მიდის კრიზისამდე და ნელ-ნელა რომანის ეს გმირი ქალი შორდება ზოგადად ადამიანებს და ბოლოს, ნაწარმოების ბოლოს ის თავის თავს ადამიანადაც აღარ მიიჩნევს, ის მიიჩნევსო თვითონ არის ხე და ცდილობს, რომ გამოიკვებოს მზის სხივებით და წყლით. ეს არის ძალიან საინტერესო ამბავი და ბუდის გიხდით ახლა, რომ ესე მოკლედ გავიარე, ასე ვთქვათ, ეს წიგნი და მისი ამბავი და მისი გმირის თავს დატეხილი ეს გარდასახვა, მაგრამ იმის თქმა მინდოდა მხოლოდ, რომ ეს გზაარეულობა ბევრნაირია მართლა ერთი წახნაგი არ აქვს და მისი სხვადასხვა წახნაგი ნამდვილი განძი არის მხატვრული ლიტერატურისთვის. გზაარეულობა პირდაპირ უკავშირდება შინაგან ხმას, იმიტომ რომ ის ნაბიჯები, რის გამოც საზოგადოება მის რომელიმე წევს გზაარეულად მიიჩნევს, ნაკარნახევია სწორედ აი ამ შინაგანი ხმით, მაგრამ შინაგანი ხმაც გზაარეულობის არ იყოს ბევრნაირია. მაგალითად არსებობს შინაგანი ხმა, რომელიც შეიძლება ემოციით იყოს გამოწვეული, ბრაზით, შურით, აღფრთოვანებით და ასე შემდეგ. შეიძლება შინაგანი ხმა იყოს ინტუიციის ხმა, შეიძლება უფრო ხშირად ეს იყოს სინდისის ხმა და შინაგანი ხმა
ადამიანის ცხოვრების სხვადასხვა ეტაპზეც ალბათ შეიძლება შეიცვალოს ისევე როგორც ალბათ ეს ხდებოდა ვეგეტარიანელის აი ამ რომანის გმირის ცხოვრებაში, მაგრამ ეს ალბათ შეიძლება ეპოქების მიხედვითაც შეიცვალოს, ანუ შინაგანი ხმა, იმიტომ რომ ის რაც ერთ ეპოქაში მისაღებია და გასაგებია, მეორე ეპოქაში შეიძლება აბსოლუტურად მიუღებელი და გაუგებარი იყოს და ამის დასტურად მინდა გიამბოთ ერთი ძალიან უცნაური ამბავი, რომელიც მიშელ დე მონტენს აქვს აღწერილი თავის ერთ ესეში. საფრანგეთის ქალაქ პუატიეს ეპისკოპოს წმინდა ილარიონს, როდესაც ის სირიაში იმყოფებოდა, აცნობეს, რომ მისი ქალიშვილი, რომელიც შემკული იყო ყველა ღირსებით, იყო ლამაზი, იყო კარგად აღზრდილი, მდიდარი და ასე შემდეგ, ხელს თხოვდა მისივე მხარის ბევრი წარჩინებული ადამიანი. მან თავის შვილს მისწერა, რომ არ აჩქარებულიყო, ცდუნებას არ აყოლოდა და მამას დალოდებოდა, იმიტომ რომ მამას მისთვის უკვე შერჩეული ყავდა უაღრესად ღირსეული, უაღრესად მშვენიერი, მდიდარი, ძალიან კარგი და მისი შესაფერისი ახალგაზრდა კაცი ქმრად. ჯერ ერთი დავიწყოთ იმით, რომ რა თქმა უნდა შვილმა მამას დაუჯერა და მეორე იმას ვიტყვი, რომ სინამდვილეში ეს იყო ტყუილი, რაც წმინდა ილარიონმა შვილს მიწერა, იმიტომ რომ არავითარი საქმრო შერჩეული არ ყავდა, მას პირიქით უნდოდა, რომ მისი შვილი გონება მთლიანად ღმერთისკენ მიემართა და აი შინაგანი ხმა ეუბნებოდა, რომ ყველაზე რეალისტური გზა ამისთვის ის იქნებოდა თუ კი ღმერთი მის შვილს წაიყვანდა და მართლაც, ესე იგი, როდესაც წმინდა ილარიონის სახლში უკან დაბრუნდა, ძალიან მალე მისი ქალიშვილი, რომელსაც აბრა ერქვა, გარდაიცვალა. და როდესაც დედამ გაიგო, რა იყო გარდაცვალების მიზეზი და რა ბედნიერი იყო მისი შვილი ღმერთთან ახლოს ყოფნით, თავის ქმარსო მუდმივად ეხვეწებოდა და ემუდარებოდა, რომ აი ღმერთს შესთხოვე, რომ ეს მუდმივი ნეტარების მდგომარეობა მეც მალე მაღირსოსო და მეც მალე წამიყვანოსო და მართლაც ძალიან მალე ეს ქალიც გარდაიცვალა და როგორც მონტენი წერს, ამ სიკვდილითო ცოლის და ქმარიც ორივე ძალიან კმაყოფილი იყო. ეხლა ნამდვილად არ ვიცი წმინდა ილარიონს თავის შინაგანი ხმა რას კარნახობდა, მაგრამ მაშინ ეს ამბავი ხდებოდა ჩვენი წელთაღრიცხვის მე-4 საუკუნეში. მაგრამ დღეს ეხლა 21 საუკუნეში ესეთი შინაგანი ხმით ალბათ ფსიქოლოგები და კრიმინალისტები დაინტერესდებოდნენ. ახლა მინდა რომ ისევ დაუბრუნდეთ ჰენრი დევიდ თოროს მის ცხოვრებას, იმიტომ რომ სწორედ ეს ცხოვრება, მისი ცხოვრების გზა აგვიხსნის რაედო საფუძვლად მის ესეთ კატეგორიულ აზრს, რომ არავის გზა არ არევია, ვინც კი თავის შინაგან ხმას მისდევდა. თორო იყო მწერალი და ფილოსოფოსი, რომლის ცხოვრებას განსაზღვრავდა ორი ძირითადი მიმართულება. ერთი ეს იყო ბუნებასთან ჰარმონიული თანაარსებობა და მეორე იყო სამოქალაქო უფლებებისთვის ბრძოლა, პირველ რიგში მონობის წინააღმდეგ იბრძოდა ეს ადამიანი. ჰარვარდის უნივერსიტეტის დამთავრების შემდეგ რამდენიმე წელიწადში ის ტყეში წავიდა საცხოვრებლად და 2 წელიწად ნახევარი თავის მიერ აგებულ რაც ქოხში ცხოვრობდა ტყეში და შემდეგ ეს გამოცდილება წიგნშიც აღწერა, უოლდენი, ანუ ტყეში ცხოვრება ქვია ამ წიგნის. რაკი თორო იბრძოდა მონობის წინააღმდეგ, პროტესტის ნიშნად ის არ იხდიდა გადასახადებს. და ამის გამო, რა თქმა უნდა, კანონთან მოვიდა კონფლიქტში და ერთხელაც დააპატიმრეს, მაგრამ სულ ერთი ღამე იყო პატიმრობაში, შემდეგ გამოუშვეს, თუმცა ამ ერთი ღამის პატიმრობის შთაბეჭდილებით მან დაწერა ესე სამოქალაქო დაუმორჩილებლობა, რომელიც გახდა უაღრესად პოპულარული. და მინდა ახლა ესე გაგაცნოთ და როდესაც მე ნაწყვეტებს აკიკითხავთ ამ ესე და თქვენ ალბათ იფიქრებთ, რომ თუ 1849 წელს ეს ესე გამოქვეყნდა, ასეთი იყო ამერიკა, მაშინ ალბათ ისიც არის შესაძლებელი, რომ საქართველოს ოდესმე იქცეს თავისუფლების კუნძულად, ისე გავს ამ ესეში აღწერილი ამერიკა დღევანდელ საქართველოს. აი რას წერს
ჰენრი დევიდ თორო კანონმორჩილებასთან დაკავშირებით და ეს კანონმორჩილება კიდე შეგახსენებთ იყო მიზეზი იმის რომ ის ციხეში მოხვდა რადგან გადასახადს არ იხდი და ცხადია კანონთან მოვიდა კონფლიქტში. განა შეიძლება რომ მოქალაქე ემო როდესმე თუნდაც ერთი წუთით სულ მცირე ხნით საკუთარ სინდისზე უარი თქვას და კანონმდებელს მიაბაროს თავის სინდისი, მას თითოეულ ადამიანს სინდისი რაღაც უნდა. მე კი მგონია რომ ჯერ კაცნი უნდა ვიყვნენ ადამიანები და ქვეშევრდომნი მხოლოდ ამის შემდეგ. აი კიდევ ერთი ფრაგმენტი. არსებობს უსამართლო კანონები. მათ მორჩილებას უნდა დავჯერდეთ? თუ ყველაფერი ვიღონოთ, რომ მათ გაუქმებას მივაღწიოთ და იქამდე კი სანამ კანონობენ, დავემორჩილოთ? თუ იქნებ დავარღვიოთ. აი ეს იყო მისი დილემა, რომელიც თავისთვის გადაწყვეტილი ქონდა, მაგრამ რა თქმა უნდა აცნობიერებდა, რომ მარტო თვითონ ვერ გადაწყვეტდა ხა ამ დილემას, იმიტომ რომ საზოგადო დილემა იყო. თორო კითხულობს, რატომ არ შეუძლია ხელისუფლებას რომ წესიერად მოიქცეს, რეფორმები გაატაროს, უმცირესობებს პატივისცეს და თავის მოქალაქეებს რაღაცნაირად ხელი შეუწყოს, რომ მიუთითონ მთავრობას პრობლემებზე, რომ მე ამის მიხედვით მათ ის პრობლემები გამოასწორონ. და შემდეგ მოდის სიტყვები, რომლებსაც დღევანდელ საქართველოში ფაქტობრივად ყოველ დღე მოისმენთ. აი რას ამბობს? იმ მთავრობის ხელში რომელიც ადამიანებს უსამართლოდ აპატიმრებს, მართალი კაცის ადგილი ციხეშია. ეხლა მინდა გითხრათ, როგორ აფასებდა თავის პატიმრობას თორო? აი ნახეთ, რას ამბობდა, ხელისუფლების დაუმორჩილებლობა და ამისთვის სასჯელის მიღება ხომ ისე ძვირი არ დამიჯდება, როგორც მორჩილება. ამ შემთხვევაში თავს ხომ არარაობად ჩავთვლიდი. და ესეც ძალიან მნიშვნელოვანი მგონია, გეტყვით ახლა როგორ აღწერდა თავის ფიქრებს საპრობლემოში. ამბობდა რომ ერთი წუთი არ მიგზნია თავი პატიმრად, იმიტომ რომ ჩემი ფიქრებიო იყო გარეთ, იყო ლაღი, თავისუფალი და მე კი ჩამკეტესო, მაგრამ სინამდვილეში რისიც ეშინოდა და რის გამო ჩამკეტე, ჩემი ფიქრები იყო. და ჩემი ფიქრები ხო ვერ ჩაკეტესო, ჩემი ფიქრები იყო ისევე თავისუფალი, როგორც ყოველთვისო. და ამით ამბობს თორო რამდენად უაზრობა არის, რამდენად არსი არ აქვს ისეთი ადამიანის ციხეში გამოკეტვას, რომლის პირველი საფრთხე ხელისუფლებისთვის არის მისი ფიქრები და მისი აზრები. ალბათ იმიტომ რომ სხვა ადამიანების მობილიზებას იწვევს ესეთი ძლიერი ფიქრები და ძლიერი დამოკიდებულებები რაღაც საკითხების მიმართ. ის სულისკვეთებაც მეცნო, რითიც ეს ავტორი თავის პოზიციას აჯამებს. ნახეთ, რას ამბობს. მე იმისთვის არ დავბადებული ვარ, რომ ძალა დამატანონ. მე თავისუფლად უნდა ვისუნთქო. ისე როგორც თავად მსურს, შევეჭიდოთ, ვნახოთ ვის დარჩება გამარჯვება. ახლა დღევანდელი გადასახედიდან აბსოლუტურად ცხადი არის ვის დარჩა გამარჯვება, მონობის მომხრეებს თუ მონობის მოწინააღმდეგეებს. ვის დარჩა გამარჯვება იმათ, ვინც სამოქალაქო უფლებებს იცავდა, თუ იმათ, ვინც ამის გამო მათ ციხეში ამწყდებდა. და ვის დარჩა გამარჯვება? ჰენრი დევიდ თოროს, თუ იმ ჩინოვნიკებს, რომლებიც მას ებრძოდნენ და რომელთა სახელი ახლა რა თქმა უნდა არავინ აღარ იცის. ეს შინაგანი ხმა, რომელიც ამ ძალიან დასამახსოვრებელ ესეში, აი ხმამაღლა ჟღერდა, იყო სწორედ გზის მკვლევი თოროსთვის სწორი მომავლისკენ. და ამიტომ ამბობს ის, რომ არავის გზა არ არივია, ვინც კი თავის შინაგან ხმას მისდევდაო. აქ ის რა თქმა უნდა სინდის გულისხმობს და გულისხმობს იმ შინაგან ხმას, რომელიც მას აპირისპირებდა იმდროინდელ ამერიკასთან, იმდროინდელ ხელისუფლებასთან და იმდროინდელ კანონებთან და კანონმდებლებთან. შესანიშნავი გაკვეთილია ჩვენთვის, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ გვახსენებს, რომ ჩიტებს ფრენა არ ავიწყდებათ. მოვიდა დრო, რომ დღეს ამით დავასრულოთ ჩვენი გადაცემა. დაგემშვიდობოთ, ხვალ კი წინასწარ მიხარია ისეთ შესანიშნავ ადამიანს ეძღვნება ჩემი გადაცემა საინტერესო ადამიანების პოდკასტში. ახლა კი კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, გთხოვთ რომ გამოიწეროთ ციტატა, ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია ეს ჩემთვის და ამ არხისთვის და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ყველას, ვინც ჩემთან ერთად